გამარჯობათ, მოგესალმებით. დიდი მადლობა კომპანია ArtPharmas დღევანდელი ჩართვისთვის. მე თემურ მიქელაძე გახლავართ, ექიმი პედიატრი და შევეცდებით ძირითადად თქვენი ყურადღება გავამახვილო და გავცეთ ძირითადად იმ კითხვებს პასუხი, რაც დაახლოებით 1 თვის განმავლობაში მოიწერეთ კომპანიის საიტზე. დაახლოებით რამოდენიმე ათეული კითხვა იყო, დაახლოებით 100-ზე მეტი. ძირითადად ეს კითხვები პრაქტიკულად ერთი და იგივე ხასიათის იყო და შევეცადეთ დაახლოებით 30-40 კითხვა ერთად დაგვეჯგუფებინა თვითონ რესპონდენტების მიხედვით და ზოგადად გვესაუბრა იმ ძირითად კითხვებზე, რაც თქვენ გაინტერესებთ, განსაკუთრებით ამ ეპიდემიის და პანდემიის დროს და შევეცდები, რომ მეტნაკლებად ეს სახში იზოლაციის პრინციპები, ზოგადად პირადი ჰიგიენური ნორმები კიდე ერთხელ თქვენთან ერთად გავიაროთ. როგორც მოგეხსენებათ, რა არის ზოგადად კორონავირუსი? კორონავირუსი, კერძოდ ეს არის მისი გამომწვევი დაავადება თვითონ არის COVID-19, მისი გამომწვევი არის SARS-CoV-2 ვირუსი, რომელიც როგორც მოგეხსენებათ პირველად დაახლოებით და პრაქტიკულად ეს ინფორმაცია იცის ალბათ ნებისმიერი სკოლამდელი ასაკის ბავშვმაც კი იმდენი სხვა ინფორმაციაა, ნებისმიერი საინფორმაციო და დაახლოებით 24 საათიან რეჟიმზეა გადასული ყველა საინფორმაციო და მხოლოდ ამ კორონავირუსის შესახებ არის საუბარი. მე ზოგადად აი პრინციპებს კიდევ ერთხელ გაგახსენებთ, ესე იგი გამომწვევი არის SARS-CoV-2, დაავადებას ქვია COVID-19, დაახლოებით პირველად ეს აღმოცენდა ჰუბეის პროვინციაში, ანუ ჩინეთში და სწორედ იქიდან გაიწყო გავრცელება და როგორც მოგეხსენებათ, ეხლა მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის მონაცემებით პრაქტიკულად და პანდემია მეტნაკლებად უფრო აჩქარდა და აჩქარებასთან ერთად გაახალგაზრდავდა და ეს ჩემი სუბიექტური აზრია ძირითადად მე ვთვლი, რომ სწორედ მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის არასწორმა შეფასებებმა და განსაკუთრებით მაშინ, როდესაც ეს იყო დაახლოებით იანვრის შუა პერიოდში, ცნობილი იყო, რომ პრაქტიკულად ვირუსი არ გადადიოდა მხოლოდ ცხოველიდან ადამიანზე და არ გადადიოდა ადამიანიდან ადამიანზე. ამას თავის ახსნაც აქვს, გასაგებია ვირუსი უცნობია, პირველად არის მსოფლიოში აღწერილი და შესაბამისად რას გააკეთებდა და როგორ ტრანსფორმირდებოდა ამის განსაზღვრა საკმაოდ ძნელი იყო და სწორედ აქედან გამომდინარე ზოგ შემთხვევაში ალბათ იქ არსებული ინფორმაციაც მეტნაკლებად არასწორად წამოვიდა და იყო ქვეყნები მაღალი, საშუალო და დაბალი რისკის ქვეყნებად. შესაბამისად ჩვენ პრაქტიკულად დაბალი რისკის ქვეყნებში შევდიოდით და სწორედ ასე თქვა დაყოფამ გამოიწვია ის, რომ ეპიდემია პრაქტიკულად გავრცელდა პირველად ჩვენ მეზობელ ქვეყნებში, ეს იყო ირანი, შემდეგ დაახლოებით ევროპის ქვეყნებში, რომელთანაც ასეთი უფრო მჭიდრო ურთიერთობები გვქონდა, ესე როგორც იყო იტალია, დაუშვათ ესპანეთი, დიდი ბრიტანეთი და ასე შემდეგ. მაგრამ მე მინდა აღვნიშნო, რომ ჩვენი დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის და ჩვენი ეპიდემიოლოგების ძირითადი დამსახურება, რომ პრაქტიკულად ისინი არც კი დაეყრნენ მეტნაკლებად ბოლოს მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის მონაცემებს და მას პრაქტიკულად თვითონ მიიღეს ის ეპიდემიოლოგიური და ის გაატარეს ის ეპიდსიტუაციიდან გამომდინარე ის რეჟიმი და დაიწყეს ამ ქვეყნებთან საზღვრების ჩაკეტვა და სწორედ ესეთი არასწორი და ესეთი შეფასება მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციისა პრაქტიკულად მიგვიყვანა ასეთი პანდემიამდე, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეს არის ჩემი სუბიექტური აზრი, ამას აქ მეორე ახსნაც, იმიტომ რომ პრაქტიკულად არის ვირუსი უცნობი, რას დროს, რისთვის, რას გააკეთებს, არავინ არ იცის. შესაბამისად არის და მეტნაკლებად საქართველოში გვაქვს უფრო კარგი ეპიდემიოლოგიური სიტუაცია, ვიდრე ჩვენს ირგვლივ არსებულ ქვეყნებში და ამას მე კიდევ ერთხელ ხაზგასმით აღვნიშნავ, ეს არის ჩვენი დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის, ჩვენი ჯანდაცვის სამინისტროს და ჩვენი მთავრობის მართლა მიღწევა, რომ სწორედ მათი ამ კოორდინირებული მუშაობით მაქსიმალურად ჩვენ მეტნაკლებად ესეთი პრაქტიკულად ისეთი ეპიდემიური სიტუაცია არ მივიღეთ და არ მოუწია უკვე დიდი მეორად გოლს, ანუ პრაქტიკულად სამედიცინო სერვისებს მაქსიმალური დატვირთვით მუშაობა, მაგრამ ჩვენი მთავარი მიზანი და ჩვენი მთავარი ამოცანა რა არის, რომ მაქსიმალურად ეს მიღწევა დროულად და შევინარჩუნოთ. როგორც მოგეხსენებათ, პრაქტიკულად კონკრეტული ვირუსის შემთხვევაში არ გვაქვს არც მედიკამენტოზური საშუალება, ანუ არ არსებობს მკურნალობა და არც გვაქვს პრევენცია. პრევენციას საშუალება ეს არის ვაქცინა. როგორც მოგეხსენებათ, თუმცა ყველამ ეს იცის და ყველასთვის არის ცნობილი, რომ ვირუსული ინფექციის სწორი მართვისას ეს არის მთავარი არის მისთი ვაქცინაცია, ვაქცინაციით მართვა და შესაბამისად ვაქცინაციით არიდება
მისი ეპიდემიური გავრცელებისა და პანდემიური გავრცელებისა სამწუხაროდ ვაქცინა ჯერ არ არის შექმნილი, თუმცა არის რამოდენიმე ათეულ ვაქცინაზე საუბარი, იმისაც რომ ვაქცინამ სრულყოფილი ხასიათი და ორგანიზმისათვის სასარგებლო თვისება შეინარჩუნოს, უნდა გაიაროს რამოდენიმე პირველი, მეორე, მესამე ფაზა და არ უნდა მივიდეთ იმ დონეზე, რომ მაგალითად, როგორც მოგეხსენებათ, ვაქცინის შემქმნელმა ჯენერს პრაქტიკულად ყვავილით გარდაიცვალა, იმიტომ რომ თვითონვე შექმნა ვაქცინა და აქედან გამომდინარე, ამიტომ ვაქცინას სჭირდება დახვეწვა, სჭირდება რამოდენიმე თვეები, რამოდენიმე ფაზის გავლა, თუმცა ეს ფაზები შეიძლება გადავიდეს კიდეც და გადაახდნენ კიდეც მეცნიერები და სწორედ როცა იქნება სრულყოფილი ვაქცინა, ამ შემთხვევაში დაიწყება ვაქცინაცია. მეორე, ვირუსი შეიძლება პრაქტიკულად როგორც დაიწყო, ისე თავისით გაქრეს. ეს არის მეორე თეორემა და მეორე თეორია, ეგრეთ წოდებული თეზი, ანუ ჰიპოთეზა. მესამე შეიძლება იყოს მაქსიმალურად შეიქმნას ზოგადად სოფლიოში იმუნური ფენა, ანუ ეგრეთ წოდებული ჯოგური, ანუ საზოგადოებრივი იმუნიტეტი და ამით პრაქტიკულად ეს ვირუსი გადაიქცეს უკვე სეზონურად, ანუ პრაქტიკულად ყველა ადამიანმა ისევე გადაიტანოს როგორც აქამდე არსებული სხვა კორონავირუსული ინფექციები, რაც პრაქტიკულად როგორც მოგხსენებათ 70 წლებიდან ცირკულირებს ჩვენს ქვეყანაში და ბავშვებს ეგ პრაქტიკულად გაციების სიმპტომატიკით გადააქვთ მაგი, ან გადააქვთ და პრაქტიკულად ვირუსმა შეიძლება დაკარგოს ვირულენტობა და ვირულენტობის დაკარგვასთან ერთად უფრო მსუბუქად გადაიტანს მთელი მოსახლეობა, მთელი მსოფლიოში, ან შეიქმნება როგორც ვთქვით ვაქცინა და ვაქცინით იქნება ეს ვაქცინით მართვარდი დაავადება. ან მეორე უნდა შეიქმნას მედიკამენტი, როგორც მედიკამენტით უნდა შეიქმნას სწორად მიმართული უშუალოდ კონკრეტულ ვირუსზე, თუმცა მინდა ხაზგასმით აღვნიშნო, რომ ვირუსული ინფექციების მართვა, თავარი ვირუსული ინფექციების მართვისას აუცილებელია ვაქცინაცია. და ვაქცინაციაც თავიდანვე თუ შეიქმნება, ის პირველ რიგში ალბათ ჩაუტარდება სპეციალურ რისკ ჯგუფებს და მერე შემდეგ უკვე იმის დამიხედვით თუ რა პანდემიური გავრცელება ექნება ვირუსთან. მეორე მოსაზრება ეს არის, რომ პრაქტიკულად ჩვენ შეიძლება მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის ექსპერტს ქონდა ესეთი მოსაზრება, რომ ჩვენ პრაქტიკულად უნდა შევეჩვიოთ ამ ვირუსთან ერთად ცხოვრებას და უნდა გავითვალისწინოთ ის ეპიდემიოლოგიური ღონისძიებები, იმ ეპიდემიოლოგიის რეკომენდაციები, რომლითაც უნდა მაქსიმალურად თავიდან ავიცილოთ ამ ვირუსით დატვირთვა სამედიცინო სექტორზე. ანუ იმიტომ როგორც მოგეხსენებათ, საკმაოდ ძნელია ძიმე ერთდროულად რამოდენიმე ათასეული პაციენტის და მის უმეტად ჩვენი ქვეყნისთვის რამოდენიმე ასეულის პაციენტის, ძიმე პაციენტის ერთდროულად მართვა. ამიტომ ჩვენი მთავარი მიზანი ეს არის ჰიგიენური ნორმების დაცვა და იმ ეპიდემიოლოგიური და ეპიდემიოლოგიური სიტუაციის გათვალისწინება, რაც ჩვენ გვაქვს ჩვენს ქვეყანაში. სანამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, იქნება ვაქცინა, კიდე და იქნება მედიკამენტი. და ამის ახლა არის უამრავი მოწოდება სხვადასხვა პათოგენეზური მკურნალობებზე. რა თქმა უნდა, ჩვენი ქვეყნის სამედიცინო სფერო, სამედიცინო წარმომადგენლები იყენებენ სწორედ ამ პროტოკოლებს და მე თქვენი ეთერით ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრათ ჩვენ ქართულ თანამემამულეებს, რომელიც როგორც ამერიკის შეერთებულ შტატებში, ისე ევროპიდან პრაქტიკულად ყოველდღიურად ჩვენ ექიმებსაც გვაწვდიან ესეთ რეკომენდაციებს, აი მე მაგალითად რამოდენიმე ექიმთან მქონდა ესეთი Facebook live-ები, ჩართვაც და მათგან საკმაოდ აი ესეთი დამაჯერებელი პასუხები მივიღე და მინდა აღვნიშნო, რომ სწორედ ერთ-ერთ ამერიკელ ექიმთან მქონდა, იქ მართლაც პრაქტიკულად პანდემია და სწორედ იქ აჩქარდა დღეს პანდემიაც და იმიტომაც რომ ზოგ შემთხვევაში არ გაითვალისწინეს ის ეპიდემიოლოგიური სამსახურის მონაცემები და დროულად არ მიიღეს ის კარანტინის რეჟიმი, თვითიზოლაცია თუ ასე შემდეგ ის ჰიგიენური ნორმების დაცვა და სწორედ ის მიყვებოდა თუ რამოდენ ერთ-ერთ კლინიკაში, აი ბრუკლინის კლინიკაზე იყო ნიუ-იორკში, თუ რამდენ პაციენტთან ერთდროულად აქვთ მათ შეხება და სწორედ მათ რეკომენდაციებს უნდა დავეყნოთ ჩვენ და მათ მითითებებს, იმიტომ რომ მათ აქვთ საკმაოდ მაღალ კვალიფიციური და მაღალ ტექნოლოგიური სერვისები და სწორედ მათი და ევროპული მონაცემებით ჩვენ შეგვიძლია სწორედ ეს პათოგენეზური მკურნალობა დროულად, რა თქმა უნდა, ჩვენი ექიმებიც მათ დროულად იყენებენ. მაგრამ მინდა აღვნიშნო, ეს არის მხოლოდ პათოგენეზური, ეს არის სიმპტომური მკურნალობა, ზოგ შემთხვევაში სიმპტომური მკურნალობა და როგორც მოგხსენებათ, დაავადება თვითონ დაახლოებით 80%-ზე მეტ შემთხვევაში მიმდინარეობს მსუბუქად, ანუ უსიმპტომოდ, დაახლოებით 10-15%-ში მიმდინარეობს
მძიმედ, ხოლო 5%-ში მიმდინარეობს კრიტიკულად და სწორედ ეს კრიტიკული პაციენტები და მძიმე პაციენტები საჭიროებენ დროულ სტაციონარიზაციას ან დროულ რეფერალს სხვადასხვა კლინიკებში და მინდა აღვნიშნო, რომ ჩვენ შემთხვევაში დაახლოებით 90%-ზე მეტ შემთხვევაში შედარებით მსუბუქად მიდიოდნენ ამ პაციენტთან, რაც მე ინფორმაცია მაქვს, რა თქმა უნდა და ძირითადად აი მე მქონდა ურთიერთობა უცხოელ ჩემ პაციენტებთან, ჩემ მეგობრებთანაც, ისინი პრაქტიკულად სახში მკურნალობდნენ, აი და ეს დაახლოებით ამერიკელი ემიგრანტიც მწერდა, რომ დაახლოებით 200-ზე მეტ ქართველთან მაქვს მე თვითონ 200-ზე მეტ ქართველთან ნიუ-იორკში და ამერიკაში შეიძლება იყოსო დადიფერენცირებული კორონავირუსული ინფექცია და ისინი დაახლოებით აქედან 10% მკურნალობს, დაახლოებით 10, უпростоრად 10 პაციენტი მკურნალობს მხოლოდ საავადმყოფოში. აქედან არის კრიტიკული, დაახლოებით 8 შემთხვევაში არის საშუალო სიმძიმის ფორმა. და ამაზეც თქვა დაახლოებით 200-ზე მეტ პაციენტზე. ანუ ძირითადად ჩვენ შემთხვევაში გვქონდა მაინც და მიმდინარეობა არის შედარებით მსუბუქი და ვიმედოვნებ, რომ ეს პრაქტიკულად დროულად შესაბამისად სეზონთან. თუმცა ესეთი მონაცემებით, როდის გადაივლის ვაქცინა თვითონ კორონავირუსული ინფექცია რა თქმა უნდა არ არსებობს. თუმცა იყო ესეთი ანტონიო ფაუჩის ესეთი ჰიპოთეზური რჩევა, რომ პრაქტიკულად შეიძლება მაისის ბოლოდან ზოგადად მსოფლიოში სიტუაცია გამოსწორდეს, ეს იქ დამოკიდებულია მაინც ტემპერატურის მატებასთან ან ტენიანობის მატებასთან ერთად და შესაბამისად შეიძლება ზოგადი მდგომარეობაც ზოგადად ქვეყნების ეს იგი კაცრი საკარანტინო მითითებები მეტნაკლებად გამოსწორდეს. თუმცა ეს ჯერჯერობით კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ვირუსი არის უცნობი, მას აქვს მხოლოდ ერთწლიანი სამთვიანი ისტორია და შესაბამისად იმისათვის, რომ უფრო კარგად შევისწავლოთ თუ რას გააკეთებს ნებისმიერ სეზონზე, მას სჭირდება ერთწლიანი ისტორია და შესაბამისად ერთი წლის განმავლობაში უნდა ველოდოთ ჩვენ უკვე ვაქცინასაც. თუმცა ძირითადად აი ეს მოკლედ რაც მინდოდა, ეს კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ჩვენ ყველა თქვენთაგანისთვის არის ცნობილი და კიდევ ერთხელ მინდოდა ესეთი შეჯამების ხასიათით კიდევ ერთხელ გამეხსენებინა. ამიტომ გასაგებია პანდემია აჩქარდა, აჩქარებასთან ერთად პრაქტიკულად გაახალგაზრდავდა და მართლა იმატებს ყოველდღიურად. რა დაგვრჩენია ჩვენ? ჩვენ დაგვრჩენია მხოლოდ ერთადერთი, ეს არის დაავადებათა კონტროლის რეკომენდაციები, ძირითადად ჰიგიენური ნორმების დაცვა. ეს არის პირველი, ეს არის ჰიგიენური ნორმების დაცვა და მეორე ეს არის სოციალური დისტანცირება. და სწორედ როგორც მოგხსენებთ, ვირუსი პრაქტიკულად არ დაფრინავს და ის ძირითადად წვეთოვანი გზით გადაეცემა, თუმცა იყო რაღაც მოსაზრებები, რომ შეიძლება ჰაერწვეთოვანი გზითაც გადაიცეს, ჯერჯერობით ცნობილია, რომ ეხლა გადადის მხოლოდ წვეთოვანი გზით, ამიტომ მთავარია დაახლოებით მეტრანახევრიანი 2 მეტრიანი სწორად დაცული დისტანცირება და არა ისე რომ მე რაღაც ოჯახიდან მე მიწევს პრაქტიკულად მარკეტში სიარული, ხო? ერთ ოჯახთანაც მე მაქვს მეორაჯერ დედაჩემი და მამაჩემთან დაუშვათ მაქვს ჩემ შვილებთანაც რაღაც საკვები პროდუქტები და არა ისე რომ აი მარკეტებში, განსაკუთრებით სუპერმარკეტებში მე ვხედავ, როცა მშობელთან ერთად არიან ბავშვებიც, ხო? რა თქმა უნდა ეს მაქსიმალურად უნდა შევზღუდოთ. თუმცა ჩვენი ეპიდემიოლოგიური სიტუაციებიდან გამომდინარე არ არის ესეთი რეკომენდაცია, რომ ბავშვები არ გავიყვანოთ ეზოში. ეზოში ჩვენი რეკომენდაცია არის ეგეთი, რომ დაახლოებით 10-15 წუთის განმავლობაში დღეში 2 ჯერ შეგვიძლია ბავშვი გავიყვანოთ, თუმცა აუცილებელია როცა გაგყავს ან სარეკრეაციო სივრცეში ან უშუალოდ ეზოში, მაგრამ თავი ეზო იყოს მოწესრიგებული, მეტნაკლებად დაცული იყოს ამ ეზოში ჰიგიენური ნორმები და არა ისე რომ მაგალითად ბავშვი ჩადის, იქ რამოდენიმე ბავშვი ერთად იკრიბება, მეტნაკლებად მე მქონია შემთხვევა, დაახლოებით 4-5 დღის წინ ჩავედი ერთ-ერთ ეზოში მომიწია რაღაც გავლა, დღის პირველ ნახევარში და ბავშვები ქვიშაში თამაშობდნენ. ხო, ეს არის პრობლემა. სწორედ ამიტომ აქედან გამომდინარე, თუ ჩვენ განსაკუთრებით ადრეული ასაკის ბავშვი, სკოლამდელი ასაკის ბავშვი ჩავყავს ეზოში აუცილებლად მას უნდა მოზრდილი ახლდეს. ეხლა მე თქვა რომ საკმაოდ ძნელია ამ რეკომენდაციების დაცვა, განსაკუთრებით სახლებში ჩაკეტილი ბავშვები, მეც პატარა ბავშვები მყავს, მათი მართვა განსაკუთრებით ეკრან მეორე პრობლემები წამოვიდა, ხო? ეკრან დამოკიდებულები გახდნენ ბავშვები, არის უამრავი სხვადასხვა პროგრამები, ხო, რომელიც ამ ბავშვებს პირიქით აღაგზნებს პრაქტიკულად ვეღარ იძინებენ ბავშვები, რა თქმა უნდა, ჩვენ ვაძლევთ რეკომენდაციას, რომ ბავშვები გავიყვანოთ ეზოებში გაყვანას კიდევ ერთხელ ვიმეორებ, განსაკუთრებით ადრეული ასაკის ბავშვს თან უნდა ახლდეს მოზრდილი. უნდა წავიღოთ სხვადასხვა სადიზინფექციო ხსნარები, თუ ბავშვი დაუშვათ ჩაყავს სხვადასხვა
სპორტული ნივთებთან ერთად ჩავდის და უშუალოდ ველოსიპედთან ერთად ჩაქვავს, აუცილებლად სასურველია, რომ ის სწორად სადიზინფექციო ხსნარებით დამუშავდეს. გარდა ამისა, როგორც მოგახსენებათ, საკმაოდ ძნელია, ხო, ბავშვი ჩაქავს ეზოში, მის შეიძლება რაღაცას სახელურს მოკიდოს ხელი, შეიძლება რაღაცა ნივთს მოკიდოს ხელი, ამიტომ აი ამის მეთვალყურება აუცილებელი. თუ კი ბატონო ვიღებთ პასუხისმგებლობას, რომ ბავშვი ჩაქავს ეზოში და ჩვენ ამის რეკომენდაციას გაძლევთ, რომ ჩაიყვანეთ, აუცილებლად მეაქცევთ მას ყურადღება, როგორ იქცევა. ეს არ ეხება წლამდე ასაკის ბავშვებს, იმიტომ რომ წლამდე ასაკის ბავშვი სასურველია მაინც ხელში აიყვანოს მშობელმა და სწორედ ესე გაიყვანოს. და რა ძირითადი მიზანი აქვს ამის ეზოში გაყვანას, როგორც მოგახსენებათ, ერთ-ერთი ყველაზე ისეთი შესწავლილი ვიტამინი ეს არის D ვიტამინი. D ვიტამინის ახასიათებს სწორედ განსაკუთრებით სასუნთქო სისტემის იმუნობიოლოგიური აქტივობის მატება და სწორედ როგორც მოგახსენებათ კორონავირუსი და სხვა რესპირაციული ვირუსული ინფექციები სწორედ სასუნთქ სისტემას აზიანებენ. ამიტომ თუ ჩვენ დავუშვათ ყავს ჩაკეტილ სივრცეში და განსაკუთრებით ისეთ ბინის პირობებში ბავშვებში აუცილებელია ჯერ როგორც საპროფილაქტიკური დოზა მიიღება D ვიტამინის, ან მაგალითად 2 წლამდე ბავშვი ჩვენ ისედაც ვაძლევთ ხო საპროფილაქტიკო ვიტამინის D ვიტამინის და იქ არ არის აუცილებელი მისი სამკურნალო დოზები დანიშნვა, არ არის აუცილებელი მისი განსაზღვრა სხვადასხვა ლაბორატორიული მონაცემებით. პრაქტიკულად თქვენ შეგიძლიათ, როცა აი ამ კარანტინის პირობებში, ამ იზოლაციის პირობებში არიან ბავშვები, თქვენ შეგიძლიათ საპროფილაქტიკო დოზა D ვიტამინისა ჩართვათ. თუმცა მინდა აღვნიშნო, თუ ბავშვი იმყოფება ძუძუთიკვებაზე და როგორც მოგახსენებათ, ძუძუთიკვება ეს არის ოქროს სტანდარტი ბავშვთა ასაკში და შესაბამისად ძუძუთიკვების დროს ჩვენ აუცილებლად ყველა ბავშვს ვაძლევთ D3 ვიტამინს, ეს არის პროფილაქტიკური დოზა, ხოლო იმ შემთხვევაში თუ ბავშვი არის ხელოვნურ კვებაზე და იღებს დღის განმავლობაში დაახლოებით 1 ლიტრ ხელოვნურ ნარევს, მას საერთოდ არ ჭირდება D3 ვიტამინი. და იმისათვის, რომ არ დაგჭირდეს D ვიტამინის ასე სამკურნალო დოზაზე გადასვლა, აუცილებელია ბავშვი 2-დან 4 საათამდე განმავლობაში გავიყვანოთ გარეთ და კერძოდ საქართველოს არ მიეკუთვნება იმ განედის ქვეყნებს, სადაც პრაქტიკულად D ვიტამინის დეფიციტი არ უნდა კონდეს, თუ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, არ იქნება ბავშვი ჩაკეტილი სახლებში და როგორც მოგახსენებათ, ბოლო პერიოდში ბავშვები პრაქტიკულად მიჯაჭვულები არიან ტელეფონზე, მიჯაჭვულები არიან გაჯეტებზე, ტელევიზორზე, კომპიუტერზე და ასე შემდეგ და სწორედ აქედან წარმოიქმნა D ვიტამინის დეფიციტი და თქო როცა საზღვრავთ D ვიტამინს აუცილებლად ვაკეთოთ D-პოს და არა მის აქტიურ ფორმას. კი ბატონო, ამით შეიძლება შევაფასოთ ჩვენ D ვიტამინის დეფიციტი, მაგრამ თუმცა მინდა აღვნიშნო, რომ სწორედ ეს D ვიტამინის დეფიციტი გამოიწვია ბავშვების სახლში ჩაკეტამ, არა მარტო ეპიდემიის დროს, არამედ მანამდეც. ასე მაგალითად ჩვენ დროს როცა ჩავდიოდით ეზოში, ჯერ ეზოებში იყო სხვადასხვა სპორტული მოედნები, იყო უფრო მეტი რეკრეაციული ადგილები, თუმცა ეხაც მეტნაკლებად კეთდება ხო ესეთი და ესეთი სპორტული მოედნები, სხვადასხვა ჯანსაღებელი სპორტულ გამაჯანსაღებელი სივრცეებია ყველა ეზოში, მაგრამ პრაქტიკულად სულ ცარიელი იყო ეპიდემიამდეც. ანუ არც ერთი ბავშვი არ იყო ჩასული ეზოში, ისინი სახლში იჯდნენ. ხო, თუ ჩვენ ბავშვს გავიყვანთ 2-დან 4 საათამდე შუალედში, თუ ბავშვს ექნება კიდურები, ანუ ხელები იქნება პრაქტიკულად ღია, სახე იქნება ღია, 15 წუთის განმავლობაში პრაქტიკულად ორგანიზმი თვითონ გამოიმუშავებს D ვიტამინს. ამიტომ ესეთი რეკომენდაცია, რომ ბავშვები სახლში ჩავკეტოთ, არ არსებობს. თუ გვაქვს კერძო სახლები, კი ბატონო, კერძო სახლში ეზოში შეგიძლიათ გაიყვანოთ ბავშვები. მაგრამ როცა ჩვენ ვიცავთ ამ ჰიგიენურ ნორმებს, რას ნიშნავს ჰიგიენური ნორმის დაცვა? თუ თქვენ ნათესავების სანახავად მიდიხართ, თუ სოფლებში დაუშვათ გადიხართ და რეკომენდაცია იყო ისეთი, რომ არ გავიყვანოთ კურორტებზე, რამე თუ კურორტზე მეტნაკლებად უფრო ხალხმრავლობაა, თუ თქვენ გაგყავთ ისეთ ადგილას, რომ ჩადიხართ დაუშვათ სოფელში, გაგყავთ თქვენ დაუშვათ კერძო აგარაკზე და იქ თქვენ მეზობელთან გადახვედით, მეზობლის ბავშვთან გქონდათ ურთიერთობა, ეს არანაირი იზოლაციის დაცვა არ იქნება და ეს პირიქით შეიძლება უფრო სავალალო მდგომარეობამდეც კი მივიდეთ. ამიტომ ჩვენი მთავარი მიზანი რა არის, რომ სწორად გავითვალისწინოთ ის რეკომენდაციები, რაც უკვე ჩვენზე კარგად იცით თითოეულმა თქვენთაგანმა. დავიცავთ ამ რეკომენდაციებს მაქსიმალურად დროულად გადავივლით ამ
ეპიდემიისგან და არ მოხდება ისეთი გავრცელება, რომ დატვირთვა გადავიდეს უკვე კლინიკებზე და კლინიკებზე და როცა გადავა დატვირთვა, ეს არის პრაქტიკულად სავალალო მდგომარეობამდე შეიძლება მივიდეთ, იმიტომ რომ საკმაოდ ძნელია ამ ვირუსის მართვა და ისეთ მაღალ განვითარებულ ქვეყნებს, როგორც არის ამერიკის შეერთებული შტატები, იგივე ევროპა, იტალია, ესპანეთი, გერმანია, დიდი ბრიტანეთი, ესეთ მაღალ ტექნოლოგიური სერვისების ქვეყნებს პრაქტიკულად მათი მართვა უჭირთ. და ეხლა მაღალ ტექნოლოგიური როცა არის, თქვენც არავის არ გეპარებათ ალბათ ეჭვი, როცა საქართველოსთან ყველა მეორე პაციენტი ელემენტარულ რაღაცაზე ზოგ შემთხვევაში განსაკუთრებით რთულ შემთხვევაში და როცა ონკოპათოლოგია იყო ხოლმე ყველა ამ ქვეყნებში მიემართებოდა, ხო? და აღმოჩნდა, რომ ეს ქვეყნებიც აღმოჩნდნენ პრობლემის წინაშე. რატო აღმოჩნდნენ? იმიტომ რომ ვირუსი არის შეუსწავლელი, ვირუსი რა დროს რას გააკეთებს, არავინ არ იცის. აქედან გამომდინარე იყო საუბარი, რომ ბავშვებში რამდენ პროცენტ შემთხვევაში გადადის ჩვენ ესეთი პროცენტული მონაცემები ემპირიულად შეიძლება თქვა, დაუშვათ საქართველოში არის 8%, ჩინეთში იყო დაახლოებით დაუშვათ 15%, ევროპის ქვეყნებში 8-დან 15%-მდე, მაგრამ მინდა აღვნიშნო, რომ ბავშვებში ძირითადად არიან უსიმპტომო მტარებლები და სწორედ ეს უსიმპტომო მტარებლები არიან მაღალი რისკი ჩვენი ბებიებისთვის, ჩვენი ბაბუებისთვის და ჩვენი მშობლებისთვის და სწორედ მათ შეიძლება გამოიწვიონ ამ ინფექციების ამ შესაბამისად კორონავირუსული ინფექციის გავრცელება. თუმცა იყო ესეთი მოსაზრება, დაუშვათ დიდი ბრიტანეთი ამბობდა, რომ შეიძლება ყველამ გამოიმუშაოს საზოგადოებრივი იმუნიტეტი და მან თავიდან პრაქტიკულად არანაირი აკრძალვები არ გაატარეს და შემდეგ აღმოჩნდა, რომ ეს იყო მცდარი და იგივე საქართველოში ვერასოდეს იქ იყო საუბარი, რომ 70-60 წლის ასაკის მქონე პირები უნდა ყოფილიყვნენ იზოლირებული, მათ არ უნდა ქონოდათ კონტაქტი სხვა ასაკის ადამიანებთან და ასე უნდა ჩამოყალიბებულიყო საზოგადოებრივი იმუნიტეტი. თუმცა მინდა აღვნიშნო, რომ საქართველოში აღნიშნული ღონისძიებების გატარება საკმაოდ ძნელია, რამით როგორც მოგეხსენებათ ერთ სივრცეში და ერთ სახლში ცხოვრობს როგორც საშუალო ასაკის, ისე მოხუცებულები, ისე პატარა მცირე სასკოლო ასაკის ბავშვები და შესაბამისად ერთად არიან თავმოყრილი რამოდენიმე 5-7-8 ადამიანი ერთად ბებია, ბაბუა, მშობლები და შვილები და შვილიშვილები და ამით მათი იზოლირება, იმიტომ რომ ჩვენ არის ეკონომიური სიტუაციის ქვეყნებისთვის ამათი იზოლირება, მაშინ რამოდენიმე სახლი უნდა გქონდეს, ხო, ბებია, ბაბუა ცალკე უნდა ცხოვრობდეს, ერთი ძმა ცალკე, მეორე შვილი ცალკე, დაუშვათ საშუალო ასაკის პირები ცალკე უნდა ცხოვრობდნენ და ამიტომ ამის მართვა აქედან გამომდინარე საქართველოში საკმაოდ ძნელი იქნებოდა და სწორედ ამიტომ ჩვენმა ქვეყანამ მიიღო ის საგანგებო სიტუაცია და ის საგანგებო ღონისძიებები, რაც აუცილებელია ჩვენაირი ქვეყნისთვის. ჯერ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, თუ ჩვენ დავიცავთ ამ მაქსიმალურად ამ ჰიგიენურ ნორმებს, დავიბანთ პირველ რიგში ხელის დაბანასაც თავის სწორად უნდა დავიბანოთ, დღის განმავლობაში შეიძლება 50-ჯერ დაიბანო ხელი და დაიბანო და დღის განმავლობაში დაიბანო 3-ჯერ და სწორად დაბანული ხელი იყოს იმას, რომ პრაქტიკულად ეს ვირუსი თავიდან ავიცილოთ. აი, როცა საკმაოდ ხშირად მოყავთ ხოლმე ჩვენთან ბავშვები გადაწყობებული ხელებით, ხო? აქ თუ არასწორად სადეზინფექციო ხსნარს გამოვიყენებთ, არის იქნება მაღალი ალკოჰოლის შემცველი ხსნარი, ამ მაღალი ალკოჰოლის შემცველმა ხსნარმა პირიქით შეიძლება გამოიწვიოს ამ კანის ბარიერის დაზიანება და პირიქით ეს არა მარტო ამ კორონავირუსული ინფექციის, არამედ სხვა ვირუსული და თუ ბაქტერიული ინფექციის გავრცელებაც შეიძლება გამოიწვიოს. Այս მოკლედ რაც მინდოდა ზოგადად კორონავირუსზე გვესაუბრება, ესე კიდევ ერთხელ ვიმეორებთ, არ არსებობს მისი მკურნალობა, არ არსებობს პრევენცია, არ ვიცით ვირუსი რაც გაგვიკეთებს და ამიტომ წინასწარ იმის თქმა, რომ როდის გადაივლის, რატო გადაივლის, შეიძლება აბსოლუტურად გავუგრძოთ დაახლოებით 1 კვირის შემდეგ და საერთოდ გაქრეს. ხო, ესე შეიძლება ამ ჰიპოთეზის დონეზე ითქვას. და ჯერჯერობით მოწოდა რამოდენიმე პრეპარატის, ისევ ძველი პრეპარატის კვლევა მიმდინარეობს, ეს არის ბოლომდე რანდომიზირებული კვლევები, უნდა იყოს პლაცებო კონტროლებადი, რეტროსპექტული კვლევა ან პროსპექტული კვლევები და ამის შედეგად დაიდება უკვე სწორი რეკომენდაციები და სწორი რეკომენდაციები იმისა, თუ რა პრეპარატი გამოვიყენოთ. ხოლო მანამდე, როგორც მოგეხსენებათ, მკურნალობა არის სიმპტომური, 80% და უმრავლეს შემთხვევაში პრაქტიკულად არ საჭიროებს მედიკამენტოზურ თერაპიას და პაციენტები უნდა იმყოფებოდნენ სახლში, ოღონდ მკაცრი თვითიზოლაციის და მკაცრი კარანტინის პირობებში და არა ისე რომ მეზობლები ეხა ერთმანეთზე კონტაქტებიან, ერთმანეთთან სახლში შედიან და უშუალოდ ყავის მოსადუღებლად ან სხვადასხვა
ფართებს აწყობენ, წოულებებს აწყობენ და ასე შემდეგ. იმიტომ რომ არის ეს შემთხვევები არის აღწერილი, მე თვითონაც გქონია ამაზე ამას შეხება და სწორედ ასეთი ფართებს მოწყობით, ერთმანეთთან გადასვლით, ერთმანეთის გადანახულებით მივიდა პრაქტიკულად იტალია ეპიდემიის ასეთ მასშტაბურ გავრცელებაზე და ის სწორედ იქ განვითარდა პიკი, რომ მეტნაკლებად იტალიელებით მეტნაკლებად უფრო არ დაიცვეს ის ჰიგიენური რეკომენდაციები და მივიდნენ აქამდე. ამიტომ ჩვენ გვაქვს ერთადერთი მთავარი მიზანი იმ ჰიგიენური ნორმების დაცვა, რასაც გთავაზობთ ჩვენი დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრი. აი, ჩვენ კიდე ერთადერთი ქვეყანა ვართ ჯერ კიდევ მსოფლიოში, განსაკუთრებით აღმოსავლეთ ევროპაში, რომლის დროსაც აი თუ დღესაც დადასტურდება დაუშვათ კორონავირუსული ინფექცია, ჩვენი ეპიდემიოლოგები აკეთებენ მისი კონტაქტების შესწავლას. არც ერთ ქვეყნებში, სხვა ქვეყნებში პრაქტიკულად კონტაქტების შესწავლა, უბრალოდ კარანტინული ჩაკეტვას პრაქტიკულად აღარც კი ხორციელდება კონტაქტების შესწავლა, რამე თუ იმიტომ ისეა იქ გავრცელებული უკვე და კონტაქტებს აღარც კი ეძებენ. ხო, ამიტომ ჩვენ ეს მიღწევა გვაქვს, ეს მიღწევა მაქსიმალურად უნდა შევინარჩუნოთ. მთავარი პრინციპებით ეს არის სოციალური დისტანცირება, ჰიგიენური ნორმების დაცვა. დავიცავთ ამ რეკომენდაციებს მაქსიმალურად თავიდან ავიცილებთ ეპიდემიის და პანდემიის ფართომასშტაბიან ქვეყანაში გავრცელებას და დავიცავთ ჩვენ სამედიცინო პერსონალს ჯერ პირველ რიგში მათ დაინფიცირებისგან, იმიტომ რომ როგორც მოგეხსენებათ, აი განსაკუთრებით ინფიცირდებიან ის ექიმები, რომელსაც უწევთ ხანგრძლივი ურთიერთობა პაციენტთან და განსაკუთრებით ინტუბაციის დროს, იმიტომ რომ ინტუბაციის დროს პრაქტიკულად ეს ჩვენი წვეთოვანი გადაცემის მექანიზმი გადაიქცება აეროზოლად გადაცემის მექანიზმად და სწორედ ეს ექიმები ინფიცირდებიან და ექვსიმების სიკვდილიანობის შემთხვევებიც იყო და განსაკუთრებით ჩვენ რეანიმატოლოგები და გადაუდებელი მედიცინის ექიმები განსაკუთრებით ბავშვებში პრაქტიკულად თითზე ჩამოცვლელი ყავთ, ამიტომ უნდა დავიცავთ ის ჰიგიენური ნორმები, უნდა მოუფრთხილდეთ ამ ჩვენ ექიმებს, რომ მათ თქვენი არა მარტო ექიმებს, მთელ სამედიცინო პერსონალს, ეს არის ექიმი, ეს არის ექთანი, ეს არის სანიტარი, იქ არსებული სხვადასხვა ჯანდაცვის მუშაკები, ანუ აი მთელი გუნდი მაქსიმალურად უნდა დავიცავთ ამ ინფექციის გავრცელებისაგან. იმიტომ რომ პირველად მათ არ უნდა დაემართოთ, იმიტომ რომ მათ 24 საათის განმავლობაში უნდა იბრძოლონ თქვენი და თითოეული ჩვენთაგანის სიცოცხლის გადასარჩენად. აი ეს მოკლედ და კიდევ ერთხელ მეორე პრაქტიკულად ყველაფერი ცნობილია კორონავირუსის უცნობია კორონავირუსის შესახებ, ნაცნობია მხოლოდ ის პრევენციული ღონისძიებები, ნაცნობია აქამდე არსებული მედიკამენტები, სხვადასხვა სიმპტომური და პათოგენეზური მკურნალობის რგოლზე და მეტნაკლებად ეს პრეპარატებიც მოქმედებს, ოღონდ კიდევ ერთხელ რანდომიზებული პლაცებო კონტროლებადი რეტროსპექტული კვლევები პრაქტიკულად უფრო თითზე ჩამოსათვლელია. ამიტომ ჩვენ ის გადაგვჩენია, რომ დაველოდოთ მაღალ განვითარებადი და მაღალ ტექნოლოგიური ქვეყნების მონაცემებს, გავითვალისწინოთ ჩვენი ქართველი კოლეგების და მათ მინდა ჩემი უდიდესი პატივისცემა მინდა მათ მიმართ გამოვხატო, როგორც ჩვენი ქართველი თანამემამულეების უცხოეთში მოღვაწე ჩვენი ქართველი კოლეგების მიმართ, ისე ჩვენი კოლეგების მიმართ, ინფექციონისტების მიმართ მინდა უდიდესი პატივისცემა და სოლიდარობა გამოვხატო იმ ადამიანების, იმ რეანიმატოლოგების მიმართ, რომელიც პირველ ხაზზე იბრძვიან და სწორედ მეც მათი სტუდენტი ვიყავი, იგივე იმ კედლებში გავიზარდე და სწორედ ჩვენი სამედიცინო უნივერსიტეტი არის ჩართულია ინფექციის და იმუნოლოგიის ცენტრი, ბატონი თენგიზი და რა ვიცი, ჩვენი თვითონმა ჩვენთაგანმა ამ ექიმების მიმართ უნდა გამოვხატოთ სოლიდარობა და ჩვენი სოლიდარობა უნდა გამოვხატოთ სწორედ ამ ჰიგიენური ნორმების დაცვით, სოციალური დისტანცირებით და იმ რეკომენდაციებით, რასაც ისინი გთავაზობენ. და სწორედ მათთან ერთად ჩვენ დროულად მაქსიმალურად დიდი დანაკარგების გარეშე გადავიტანთ ამ ეპიდემიას და ამიტომ ჩვენი მთავარი მოვალეობაა, რომ ეს დრო გავწელოთ და დროში მოვიგოთ. დროში მოვიგებთ, არ გვექნება ბევრი ლეტალური შემთხვევები. ეხლა რაც შეეხება ზოგადად იმ კითხვებზე მინდა თქვენი ყურადღება გავამახვილო, აქ იყო საუბარი, აი თქვენი ერთ-ერთი კითხვა არის
თათია შარაშენიძე მაინტერესებს რამდენად რეალურად მიგაჩნიათ წითელა წითურა ყვაყურას აჩრის ჯვარედინი რეაქცია. აქ უშუალოდ საუბარი იყო წითურაზე, თუმცა კიდევ ერთხელ მეორე მე და თქვენც ახლა აი თათია რომ თქვათ რაღაც ჰიპოთეზა ერთი კვირის შემდეგ შეახლა რომ ვისაუბროთ ჩუტყვავილას ვაქცინაზე, იმიტომ რომ წითელა წითურა ყვაყურა არის ცოცხალი ვაქცინა, BCG არის ცოცხალი ვაქცინა და კიდევ ერთი ცოცხალი ვაქცინაა ჩუტყვავილა. მე და თქვენ ახლა რომ დავიწყოთ საუბარი ჩუტყვავილას ვაქცინაზე და შეიძლება აღმოჩნდეს რომ დაახლოებით 2 თვის მერე ასეთი ჰიპოთეზა წარმოიქმნეს. ეს არის ჰიპოთეზა თუმცა იმ ადამიანებს რომელსაც იყო გარდაცვალების და მძიმე მიმდინარეობა ყველას ჰქონდა წითელა წითურა ყვაყურას ვაქცინა გაკეთებული. ხო, ეს არის ჰიპოთეზები, ამ ჰიპოთეზებს სჭირდება კვლევას სჭირდება დრო და ეს ალბათ დაახლოებით 1 წლის წლინახევრის შემდეგ იქნება ეს დადებული სწორედ ეს რეკომენდაციები რომ იწვევს თუ არა და აქვს თუ არა წითურას ვაქცინას ჯვარედინი რეაქცია კორონავირუსის მიმართ. ეს კიდევ ერთხელ მეორე 3 თვის არის ვირუსი, უცნობია, ეს არის მხოლოდ ჰიპოთეზები და ნებისმიერი სამკურნალო პრეპარატი რაც გამოიყენება, ხო, აქ იგივე ქინა როგორც მოგხსენებათ, ეს არის ანტიმალარიული წამალი, ეს არის დეზოქსიქლოროქინი და ქლოროქინი, ფლავონილის და დელაგილის სახელწოდებები და პირველად გოგებაშვილის დუტუმეგრელის ერთ-ერთ მოთხრობაში აღწერილი და გოგებაშვილის მაშინ დედაენაში როცა ჩვენ პირველ და მეორე კლასში ვსწავლობდით, სწორედ იქ იყო, სწორედ ქეთოს ქინა ცნობილი. ეს რა თქმა უნდა არის ყველა ჰიპოთეზა, ეს არის პათოგენეზური მკურნალობა, ისევე როგორც ჯვარედინი რეაქციებზე საუბარი ცოცხალ ვაქცინებთან. და მე და თქვენ რომ ვისაუბროთ ახლა ჩუტყვავილას ვაქცინაზე, შეიძლება დაახლოებით 1 კვირის მერე აი ამაზე გადავერთოთ და აღმოჩნდება რომ ჩუტყვავილას ვაქცინაც აქვს ჯვარედინი რეაქცია. ეს არის ჰიპოთეზა, ამაზე ჯერ ვისაუბრებთ. ერთადერთი რა კითხვებიც იყო რომ ჩავატაროთ თუ არა ამ ეპიდემიოლოგიური სიტუაციიდან ვაქცინები. რა თქმა უნდა, ვაქცინები არ უნდა ჩავაგდოთ, იმიტომ რომ საქართველოში ჩვენ გვაქვს ერთ-ერთი ყველაზე მე თვითონ იმუნიზაციის ექსპერტთა საბჭოს წევრი ვარ და გვაქვს ერთ-ერთი ყველაზე კარგი გეგმიური ეროვნული კალენდარი, რომელიც ბევრ ევროპის ქვეყნებს და მათ შორის პრაქტიკულად ყველა აღმოსავლეთი ევროპის ქვეყნებს უსწრებს. ეს არის სამშობიარესი BCG საჩინამდეგო ვაქცინა, მერე არის B ჰეპატიტის ვაქცინა, მერე იწყება ორთვეზე როტავირუსული ინფექციის, პნევმოკოკის საწინააღმდეგო და 6 დიფტერია, ტეტანუსი, ხივანახველა, პოლიომიელიტი, ჰიბი და B ჰეპატიტი საწინააღმდეგო ვაქცინა. ეს არის პრაქტიკულად სამივე ადრე იყო სულ საუბარი, ეს იყო მაღალხარისხიანი, დაბალხარისხიანი ვაქცინები და ასე შემდეგ. ეხლა ჩვენ გვაქვს ფრანგული და ინგლისური მე ვიტყვი კიდეც კომპანიებს ეს არის GlaxoSmithKline და Sanofi Pasteur's ვაქცინები პრაქტიკულად ყველაზე მაღალი ხარისხის ვაქცინა და როგორც მოგეხსენებათ ეს ვაქცინები არ უნდა ჩააგდოთ თქვენ და გეგმიური კალენდრის მიხედვით უნდა ჩაიტარდეს ვაქცინა. ეს არის წელზე კეთდება უკვე წითელა წითურა ყვაყურას საწინააღმდეგო ვაქცინა, ეს ვაქცინაც მაღალი ხარისხის არის და ესეც არის დიდი GlaxoSmithKline-ის ან დიდი ბრიტანული კომპანიის ვაქცინა, შემდეგ უკვე 9-დან და 11-დან 13 წლამდე ასაკში ჩვენ შეგვიძლია გააკეთოთ პაპილომავირუსის საწინააღმდეგო ვაქცინა და ესეც მაღალი ხარისხის ვაქცინაა და პრაქტიკულად წლინახევარზე ვაკეთებთ კიდე შემდეგ ვაქცინას, მერე ვაკეთებთ 5 წელზე, მერე ვაკეთებთ 14 წელზე და შემდეგ ეპიდემიური სიტუაციიდან გამომდინარე ჩვენ შეგვიძლია სხვადასხვა ვაქცინები ჩავატაროთ. ასე მაგალითად, როცა ქონდა წითელას გავრცელების დროს ჩვენ ბუსტერ დოზებს ვაკეთებდით. ამიტომ ჩემი რეკომენდაცია იქნება, რომ დროულად გეგმიური ვაქცინაცია აუცილებლად კალენდრის მიხედვით გაიკეთოთ. ოღონდ სასურველია და ძირითადად როგორც მოგეხსენებათ, ეხლა უკვე პირველად ჯანდაცვის რგოლში სხვადასხვა ვირუსული ინფექციით ან ცხელებით პაციენტები პრაქტიკულად აღარც მიდიან, იმიტომ რომ ესეთი პაციენტები მაინც ცხელების ცენტრში არიან მისამართებულები, უკაცრავად, იმიტომ რომ ცოტა რაღაც ნახე 30 წუთიანი მონოლოგი საკმაოდ ძნელი ყოფილა პირველად ვარ ესეთ რეჟიმში და შესაბამისად თქვენ შეგიძლიათ თავისუფლად მიხვიდეთ პირველადი ჯანდაცვის რგოლის ექიმებთან, იმიტომ რომ იქ არ დაგხვდებიან ვირუსის მქონე პაციენტები და მე დღესაც ჩემ პაციენტს დაახლოებით 9 თუ 10 პაციენტს ჩაუტარე გეგმიური ვაქცინაცია. და ეს აუცილებლად უნდა გააკეთოთ ეს და ეხლა რაც საუბარი იმაზე რომ ჯვარედინი რეაქცია აქვს თუ არა, ამას მე ვერ ვგეტყვით და ეს ჯერ არც არის დამტკიცებული, იქნება ესეთი მტკიცებულება, თქვენც ჩემთან ერთად ერთდროულად გავიგებთ. გაცრა აუცილებლად უნდა გაიკეთონ. ეხლა საუბარია უკაცრავად ციანოზი რამდენიხანს შეიძლება გაგრძელდეს ბავშვს არის აქტიური, ძილი მოწესრიგებული, სუნთქვა ძალიან კარგია.
ძილში ისედაც ჩვენმა პედიატრ დიდხანს ჰაერზე სეირნობა გურჩია, ბავშვი არის 1.5 თვის. თქვენ რას მირჩევდით? ციანოზი გააჩნია თუ არ არის მომდინარე, ალბათ არ ამგონია თუ პედიატრმა ნახა, სწორად შეაფასა და შესაბამისად არ ამგონია რომ რამე კარდიოლოგიური პროფილაქტიკიდან მოდიოდეს ეს ციანოზი არ ითვლება პრობლემად და სწორედ ჰაერზე სიარულით ეხლა მაგალითად ჰაერზე გაყავთ ხოლმე ბავშვები აივანზე, ხო, თუ აივანზე ორ პირია და სწორედ აივანზე ორ პირში გაცივდნენ, შეიძლება სხვა ვირუსული ინფექციებიც დაგვემართოს, რომ რამე თუ როგორც მოგეხსენებათ, ეხლა პრაქტიკულად გარდა კორონავირუსისა ჩვეულებრივად ცირკულირებს გრიპის ვირუსი, სეზონური გრიპი, ცირკულირებს რესპირაციული სინციტიალური ვირუსი, ცირკულირებს პარაგრიპის ვირუსი, ანუ კრუპის გამომწვევი და ნებისმიერი სხვა ვირუსული ჩვეულებრივი კორონავირუსი აქამდე არსებული და სწორედ შეიძლება ეს ვირუსული ინფექციაც დაგვემართოს. ოღონდ უნდა გავიყვანოთ თბილამინჩი, უნდა გავიყვანოთ არაქარიანამინჩი და უნდა გავიყვანოთ წილადობრივ, ჯერადობრივად, ანუ 15, 5 წუთი, 5 წუთი, 10 წუთი, იმიტომ რომ ჯერჯერობით ჩვენი ესეთი ეპიდემიოლოგიური სიტუაცია ჯერჯერობით გვაძლევს ამის მონაცემებს. თუ დავიცავთ ამ ეპიდემიოლოგიურ რეკომენდაციას, რასაც დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრი გთავაზობთ, გაყვანის ხანგრძლივობა შეიძლება მოიმატოს და უფრო ვადაშიც გაგვეწოლოს. თუ არ დავიცავთ, შეიძლება ყველა ერთად ჩავიკეთოთ каранტინის რეჟიმში. ამიტომ ჩემი თხოვნა იქნება, რომ მაქსიმალურად დავიცოთ თითოეულმა ჩვენთაგანმა ის რეკომენდაციები, რასაც ჩვენი დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრი, ჩვენი მთავრობა და ჩვენი ჯანმრთელობის დაცვის სამინისტრო გთავაზობს. ეხლა რაც შეეხება ზოგადად კითხვები, დაახლოებით 31 ქალბატონს მხოლოდ დიდი კითხვა აქ ნათია ჩიგუნაძე, ესეთი არ მინდა რომ მას იმიტომ რომ საკმაოდ დიდი კითხვა და ნერვულობს ალბათ იმაზე, რომ ბავშვი 7 თვის და 5 თვის ასაკის შემდეგ მე პედიატრთან აღარ მიყვანია, გაიარა დაუშვათ ნევროლოგის კონსულტაცია, ორთოპედის კონსულტაცია, წონა ეხლა რასაც მიწერს არის აბსოლუტურად ნორმა, 7 და 500 სიგრძე, 70 სანტიმეტრი, ბავშვი ვერ ხოხავს 7 თვის ასაკში, არც უნდა იყოხოს და შემდეგ არანაირი პრობლემა ამ ასაკის ბავშვთან ამ კონკრეტულ შემთხვევაში ჩემი აზრით არ უნდა იყოს. ამიტომ არ არის აუცილებლად დროზე ექიმთან მიყვანა, ალბათ ცოტა მეტნაკლებად გამოსწორდება ეპიდემიოლოგიური სიტუაცია და შესაბამისად 2-3 თვის შემდეგ შეიძლება მიმართოს ექიმს, იმიტომ რომ ის სიმპტომები რაც აქ არის ჩამოწვენილი პრაქტიკულად პათოლოგიასთან არ განიხილება. გამარჯობა, ბავშვი ღამეკბილებს აკრაჭუნებს, ანალიზები გაუკეთეთ, ჭიები არ ყავს, რისი ბრალე, ბრუქსიზმი. აი დაახლოებით ეგრეთ წოდებული კვირების კრაჭუნი, ანუ ბრუქსიზმი საერთოდ არ არის ასოცირებული ჰელმინთოსთან, ანუ ეგრეთ წოდებულ ჭიებთან. ამიტომ ეს არის ნორმა, ეს არის პრაქტიკულად დამოკიდებული პედიატრი ბრუქსიზმი პედიატრი სტომატოლოგი რა შუაშია, არ ვიცი. შეიძლება ანახოთ პედიატრი სტომატოლოგი, არ ამგონია პედიატრი სტომატოლოგი ბრუქსის დაჭირდეს. ბრუქსიზმი ეს არის პრაქტიკულად ძილის ფაზების ცვლა, ზოგ შემთხვევაში განსაკუთრებით სკოლამდელი ასაკის ბავშვები თუ არიან დამოკიდებული, ეკრან დამოკიდებულები, შეიძლება მათ ჰქონდეთ ღამის კოშმარები, ღამის სიზმრები და ამან გამოიწვიეს ბრუქსიზმი. ბრუქსიზმი არ არის დაკავშირებული ნევროლოგიურ პრობლემასთან, არ უნდა იყოს დაკავშირებული ნევროლოგიურ პრობლემასთან, თუმცა ცალკე არის რუმინაციის პრობლემა, რომელიც ნევროლოგიური პრობლემაა და რაც შეეხება ჰელმითებთან ბრუქსიზმი პრაქტიკულად არ არის კავშირში და ასე რომ ამას დაუკავშირდებთ და თულად მიიღებთ ანტიჰელმითურ საშუალებებს. მაპატიეთ გვიან შემდეგ 6 წლის გოგონა არ ჭამს ხილ, აი ახაც იყო ზუსტად კვებაზე. ხილ ბოსტანს ჭამს მხოლოდ პურს, ცდილობს წვნიანები ძალით ვაჭამო, წონა ასაკზე მაღალი აქვს, როგორ მოიქცე, ფეხები ხშირად უსვოლდება, ხარისხიანი ფეხსაცმლის შემთხვევაშიც. ეხლა რაც შეეხება აქ იყო სულ საუბარი ოფლიანობაზე, ეს ოფლიანობა დაკავშირებულია თუ არა რაკიტთან. რაკიტი ეხლა ამ ბოლო დროს არის საკმაოდ ესე პრაქტიკულად მე როცა ექიმობას ვიწყებდი, ჩემი მასწავლებლები იყვნენ პროფესორი ირაკლი ციციშვილი, პროფესორი ავთანდილ კვაზარელი კოპაძე და სწორედ მათთან ერთად მიწევდა ხოლმე რეგიონებში სიარული, განსაკუთრებით მაღალმთიანეთში და განსაკუთრებით ისეთ პაციენტებთან გვიწევდა ურთიერთობა, რომლებიც ჭამდნენ, იყო ეგეთი მოთუშული ფაფა, ანუ მოთუშული ხორბლის ფქვილი და მოთუშული რძესთან ერთად, ანუ პრაქტიკულად ადუღებულ რძესთან ერთად და მხოლოდ ამ არანაირ ადაპტირებულ საკვებს, ვისაც არ ჰქონდა დედის რძე. და სწორედ ამ საკვებით იზრდებოდნენ 2 თვის ასაკის მქონე ბავშვები. და სწორედ აი იქ მქონდა ხოლმე შემთხვევა
რაკიტული ცვლილებების, როგორც იყო დაუშვათ კრანიოტაბესი, როგორც იყო ეგრეთ წოდებული გნეისი, ლოხაძე ფუფხები, დაუშვათ იქსის მაგვარი ფეხები, კრიალოსანი და სწორედ აი მაშინ დაახლოებით 25-28 წლის წინ პირველად ნახე რაკიტი. იმის შემდეგ აი პრაქტიკულად ბოლო 20 წელია ესეთი რაკიტული გამოვლენები არ შემხოდრია. ამიტომ თითოეული ექიმი, თითოეული ოჯახის ექიმი, ეს იქნება სოფლის ექიმი, იქნება ჩვენი ამბულატორიის თუ პირველადი ჯანდაცვის მქონე ექიმი პრაქტიკულად იყენებს ყველა D ვიტამინს საპროფილაქტიკო დოზით. თუ ჩვენ საპროფილაქტიკო დოზით ვაძლევთ D ვიტამინს, ბავშვს რაკიტი არ განუვითარდება. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, თუ ძუძუთი კვებაზეა ბავშვი და როგორც მოგახსენებათ ოქროს სტანდარტი კვების ეს არის დედის რძე, აუცილებელია მთელი დაახლოებით 2 წლის განმავლობაში მიიღოს საპროფილაქტიკო დოზა D ვიტამინისა. თუ ამერიკის პედიატრთა აკადემიის რეკომენდაცია არის, რომ თუ პაციენტი ხელოვნურ საკვებს იღებს და ხელოვნურ კვებაზე ყავს და ხელოვნურ თხიერ საკვებზე აქვს საუბარი და არა ფაფაზე და ბოსტნეულის პიურაზე. თუ იღებს 1 ლიტრის ოდენობით, საერთოდ არ საჭიროებს D ვიტამინის დამატებას. მაგრამ როგორც წესი ეს არის თითზე ჩამოსათვლელი და ჩვენ ხელოვნური კვებაზე მყოფ პაციენტებსაც საპროფილაქტიკო დოზას, ანუ 400 საერთაშორისო ერთეულს D ვიტამინისას ვაძლევთ. ასაკის მიხედვით სამკურნალო დოზა შეიძლება 2000 ერთეულამდე გაიზარდოს, შეიძლება 800 ერთეული დაგჭირდეს. განსაკუთრებით მე ყველა პაციენტს პრაქტიკულად ვცდილობთ, რომ ზამთრის პერიოდში 2-3 თვის განმავლობაში ჩვენ მივცეთ D ვიტამინის საპროფილაქტიკო დოზა ასაკის მიუხედავად. თუ ჩვენ ბავშვები ვერ გვაქვს გარეთ და სამწუხაროდ ეხა მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ ყველა სახლში დავრჩეთ, ამიტომ ასეთ შემთხვევაში სასურველია საპროფილაქტიკო დოზა D ვიტამინისა და ArtPharma-ს აქვს საკმაოდ კარგი D ვიტამინი, რომელსაც მე დაახლოებით რამოდენიმე დაახლოებით 5-7 წელია მე ვიყენებ ამ D ვიტამინს და პრაქტიკულად თქვენ შეგიძლიათ მისი საპროფილაქტიკო დოზა D ვიტამინისა ჩართვათ. როგორც კიდევ ერთხელ ვიმეორებ, სამკურნალო დოზას ამას წყვეტს პედიატრი, ამას წყვეტს ენდოკრინოლოგი და ენდოკრინოლოგი და პედიატრთან ერთად უკვე ნიშნავს სამკურნალო დოზას და მე კიდევ ერთხელ ვიმეორებ დაახლოებით პირველად რახიტის გამოვლენებები აი ამ სწორედ მაღალმთიან რეგიონებში გვხვდებოდა, განსაკუთრებით აჭარის, სამცხე-ჯავახეთის, მთა-თუშეთის რეგიონებში მიუხედავად იმისა, რომ ეს ბავშვები მეტნაკლებად გარეთ გაყვანდათ, მაგრამ გარეთ გაყავდათ, როგორც ეს ბავშვები მაშინ აკვანში იყვნენ ჩაკრულები და გამოკრულები, როგორც ძალიან ლამაზი ბავშვები იყვნენ. აი მე კიდევ ერთხელ გეუბნებით, როცა მიწევდა მაღალმთიან აჭარაში, მაღალმთიან სამცხე-ჯავახეთში სიარული, იმიტომ რომ არავინ ესე არ მოსულათ, ყველა პერიოდი გავიარეთ, ხო ექიმებმა. აი სწორედ რატო იყო იმ შემთხვევაში, რომ მიუხედავად იმისა, რომ მაღალმთაში არ უნდა ყოფილიყო, იმიტომ რომ ეს ბავშვები პრაქტიკულად შეხვეულები, ეგრეთ წოდებული უკაცრავ და გამოკოჭილები იყვნენ აკვანში. და სწორედ მათ უვითარდებოდათ ეს რაკიტი. და რაკიტი და აქედან აუცილებლად ჩვენ მაშინაც ვიწყებდით უკვე D ვიტამინის სამკურნალო დოზით მკურნალობას. ეხლა რაც შეეხება კვებას, როგორც მოგხსენებათ ზოგადად იმუნობიოლოგიური ან იმუნიტეტის ამაღლება ეს არის არაყვეთ პანიკას. პირველ რიგში თუ ჩვენ პანიკას ავყვებით, პანიკა არასდროს არ უნდა შევქმნათ პანიკა, ყველა ინფექცია და მათ შორის კორონავირუსიც მე ვიმედოვნებთ, რომ დროულად დამარცხდება და ამიტომ ჩვენ ან შეიძლება ზოგ შემთხვევაში კორონავირუსთან ერთად მოგვიწევს ცხოვრება. მოგვიწევს კორონავირუსთან ცხოვრება, შესაბამისად შეიქმნება მედიკამენტი, შეიქმნება ვაქცინაც და ამ ვირუსთან ერთად ვიცხოვრებთ ისე, რომ ეს ვირუსი გადაიქმნება ჩვეულებრივ მარტივ სეზონურ უბრალო ვირუსად. ამიტომ მთავარი იმუნობიოლოგიური აქტივობის ამაღლება ეს არის არაყვეთ პანიკას. მეორე, ეს არის სწორი კვება, ბალანსირებული კვება, ვიტამინებით, მინერალებით, მაკრო და მიკრონუტრიენტებით გაჯერებული სწორი საკვები ნივთიერები, როგორც ცილები, ცხიმები, ნახშირწყლები. ამიტომ ჩვენ ყოველთვის ვსაუბრობთ, რომ დედის რძე ეს არის ოქროს სტანდარტი ბავშვთა კვებისა და სწორედ ახლა ამ კორონავირუსს რაც შეეხება აღმოჩნდა, რომ დედის რძეში პრაქტიკულად კორონავირუსი არ გადიდა და სწორედ ეს არის დედის რძის უნიკალური შემთხვევა. თუ კორონავირუსით არის დედა დაინფიცირებული, ასეთ შემთხვევაში არის ესეთი რეკომენდაცია, რომ ვისაც არ მოხდეს კონტაქტური გზით გადაცემა, სასურველია ბავშვი იყოს იზოლირებული, დედამ თუ შესაძლებლობა იქნება გამოიწვევოს რძე და ეს გამოწვეული რძე ვაჭამოთ ბავშვს. აი მაგალითად მე მყავს პაციენტები, როცა გამოწვეულ რძეს ინახავენ დაახლოებით 6 თვის განმავლობაში მაცივრის პირობებში და 6 თვის განმავლობაში გამოწვეულ რძე ძლebda. აქედან გამომდინარე, მთავარი ეს არის როგორც მოგახსენებთ საკვები, კვება, სწორი კვება და ჯანსაღი ცხოვრების წესი.
სწორი საკვები 1 წლამდე ასაკის ბავშვებში არის დედის რძე, ჩვენი რეკომენდაცია არის რომ 6 თვემდე გყავდეს ექსკლუზიურად ზუგდიდი კვებაზე, ექსკლუზიური ზუგდიდი კვება ნიშნავს რომ პრაქტიკულად 6 თვემდე ასაკის ბავშვებში წყალსაც კი არ უმატებთ, ხოლო ჩვენი რეკომენდაცია იქნება რომ მაქსიმუმ 2 წლამდე დედის რძე გავახანგრძლივოთ. მეთქვით ახლა საკმაოდ ძნელია, მინდა დასვენება მშობელს, ეხლა პრაქტიკულად ვეღარც ისვენებთ, ხო? ვერ გადიხართ ვერც დაუშვათ სალონში, ვერ გადიხართ დაუშვათ იგივე სადაც ძნელია, მეც მიჭირს ხო, მე ისედაც ვერ გავდიოდი, მაგრამ მეც ვცდილობდი რომ 2 კვირაში ერთხელ მაინც გავსულიყავი ხოლმე იგივე ჩემ მეგობრებთან ერთად სხვადასხვა ღონისძიებებზე. ეხლა მაინც ვერ გადიხართ, ნება იბოძეთ, ძუძუთი კვებით და მიეცით ის ინგრედიენტები, რაც აუცილებელია თქვენი პატარათვის და დედის რძეს რაც მოგეხსენებათ აქ უნიკალური თვისება ნებისმიერ დროს, ნებისმიერ ვირუსზე მას გააჩნია ტრანსფორმაციის უნარი, ანუ შეიცავს ისეთ ინგრედიენტებს და ისეთ ინგრედიენტები რაც შეიძლება გარდაიქმნას, რომ დაუშვათ ნაწლავთა ინფექციით თუ არის ბავშვი დაავადებული, სწორედ იმ მიკრონუტრიენტებით იქნება, რომელიც ნაწლავთა ინფექციის დროს ჭირდება. დაუშვათ ვირუსული ინფექციაა და სწორედ დაუშვათ კორონავირუსული ინფექცია, სწორედ იმ ნივთიერებებად ტრანსფორმირდება და დაიქმნება ისეთ ნივთიერებების სიჭარბე, რომელიც ჭირდება მას. ეს არის რაც ეხება დედის რძეს. შემდეგ ვიწყებთ ჩვენ უკვე ბალანსირებულ კვებას, თუ არ გვაქვს დედის რძე, რა თქმა უნდა, ვამატებთ სხვადასხვა ხელოვნურ საკვებს. ზოგ შემთხვევაში დამატებით კვებას ვიწყებთ 6 თვის ასაკიდან, ეს არის პაპა, ბოსტნეულის პიურე ხორცთან ერთად, ხო? ამას წვითავს უკვე ექიმი თუ რომელი კონკრეტული ინგრედიენტი დაიწყოთ ბოსტნეულის პიურეთ თუ ფაფით. რაც შეეხება მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაცია გვაძლევს ესეთ რეკომენდაციას, მოსდილებს რაც შეეხება ესეთი სწორი კვება, ეს არის დაახლოებით 50% ბოსტნეული დღის განმავლობაში, 20-დან 30%-მდე ხილი და დაახლოებით 20% ხორცი და სხვადასხვა ცხიმები და ცხოველური საკვები პროდუქტები. აქედან გამომდინარე, ძირითადად როგორც მოგახსენებათ, ბოსტნეული ბავშვებს არ უყვართ, ხო? მეტნაკლებად ბოსტნეულიდან შეიძლება ჩამონ კარტოფილი, ისიც ზოგ შემთხვევაში მობრაცხულა სახით და შებრაცხული კარტოფილი პრაქტიკულად იმ ინგრედიენტებს კარგავს, რაც აუცილებელია ბავშვისთვის. ამიტომ სწორად თერმულად მომზადებული საკვები უნდა გავასინჯოთ ბავშვებს. თუ რითი უნდა წავახალისოთ, ხო? ზოგ შემთხვევაში შეიძლება კი ბატონო წავახალისოთ რაღაც საჩუქრებით, ეხლა საჩუქრებსაც ვეღარ ვყიდულობთ, იმიტომ რომ პრაქტიკულად ყველაფერი დაკეტილია და საჩუქარს როცა უყიდით, უნდა ჯობია ერთი საჩუქარი საკმაოდ ძნელია, საჩუქრების შეძენა, შერჩევა ბავშვებისთვის, ჯობია ერთი და მაღალხარისხიანი საჩუქარი უყიდოთ, ვიდრე უამრავი εν რაოდენობით და განსაკუთრებით ეხლა სუჩინეთზე ეს აქცენტი გაკეთებული, აი ესეთი ჩინური უხარისხო სათამაშო, თუმცა მე ალბათ რა თქმა უნდა და ჩინეთით მაღალხარისხიანი სათამაშოებიც კეთდება. მაინც ვერ ვაძლევთ სათამაშოებს, რა უნდა გავაკეთოთ, ხო? მაქსიმალურად შევეცადოთ, მივაღებინოთ ბავშვებს მონაწილეობა თვითონ ამ ბოსტნეულის ან ნებისმიერი საკვების მომზადებაში. აი მე მაგალითად მე თვითონ ჩემ იმას გეტყვით, რეკომენდად რა გავაკეთე, ხო? რაღაც მე ალბათ ვერ მაინც სახში არ ვარ, იმიტომ რომ მე მიწევთ პაციენტებთან ყოველდღიურ რეჟიმში პრაქტიკულად იგივე რეჟიმით ვაგრძელებ მუშაობას და როცა დრო მქონდა, დაუშვათ რაღაცა ჩემ შვილებთან ერთად რაღაცა მოვზილეთ დაუშვათ ცომით, იქ რაღაც ბოსტნეული ცალკე მოუხარშეთ, იმ ბოსტნეულთან ერთად შევეცადეთ რომ რაღაც სხვადასხვა ფურცლებით უფრო ლამაზად გაგვეწყო, ოღონდ ესეთი ჩანახატები ცალკე ჯერ გავაკეთეთ დაუშვათ ალბომში სასურველი იქნება სხვადასხვა ალბომში ჩანახატი გააკეთებინოთ ბავშვს ბოსტნეულის მოსამზადებლად და სწორედ ამ ჩანახატის მიხედვით რაღაც ესკიზების სახით მიაღებინოთ მონაწილეობა საკვები პროდუქტების შექმნაში და მომზადებაში და სწორედ ასეთი საკვების პროდუქტების მომზადებით ჩვენ შეგვიძლია ეს ბავშვები წავახალისოთ და თვითონ მიღებული საკვები პროდუქტი ჯერ ჩვენ გავსინჯოთ და აღნიშნოთ რომ მას აქვს ფანტასტიკური საგემოვნო თვისებები ანუ სწორად არის თერმულად დამზადებული და სწორედ აი ასეთი საკვებით წავახალისებ და ბავშვი თვითონვე შეჭამს ამ ბოსტნეულს. ბოსტნეული გასაგებია გემო არავის არ მოწონს ბოსტნეულის, თუმცა კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ აუცილებელია 50% ბოსტნეულისა იყოს რაციონში და არა შებრაცხული, მობრაცხული სახით და სწორად იყოს თერმულად დამზადებული. შემდეგ ეს არის ხილი პრაქტიკულად ყველა ბავშვმა უნდა ჩამოს ნებისმიერი სახით. თუ ჩვენ სამწუხაროდ გვეზარება, იმიტომ რომ ხილის მრავალფეროვნება გვაქვს, ხო? მეტნაკლებად საქართველოში არ გვაქვს იმის პრობლემა, რომ ბავშვი შევთავაზოთ, განსაკუთრებით შემოდგომის დროს.
დაუშვათ არ ჭამს ვაშლს, შეგვიძლია გავაშინოთ მსხალი, არ მოწონს მსხალი, იმ წუთასვე შეგვიძლია კივი დაუშვათ, პორტოხალი, მანდარინი, სხვადასხვა ციტრუსი და ასე შემდეგ. ანუ მრავალფეროვანი უნდა იყოს. ხომ მივხვდით, ერთი არ მოეწონება, მეორე აუცილებლად. თუ ჩვენ ახლა ვიყიდით დაუშვათ მხოლოდ 5 კილო ვაშლს და გვინდა რომ ეს ვაშლი ვაჭამოთ, მაინც და მაინც ვაშლი არ შეჭამს, ხო? არ ჭამს, ეს არ არის კატასტროფა. ამ დროს შეგვიძლია ვაშლთან ერთად რაღაც პუდი მოვამზადოთ ეგრეთ წოდებული ნახევარფაბრიკატებით, რაღაცა ორცხობილად გავაკეთოთ, რაღაც პუდინგები, რომელსაც გემონური თვისება არ ექნება ვაშლს დაკარგული და სწორედ თუ ესე შევთავაზებთ, ჩვენ მაქსიმალურად შევძლებთ, რომ ის საკვები ინგრედიენტები დროულად მივაწოდოთ ბავშვებს და სწორედ ასეთი განაწილებული ბალანსირებული კვებით ჩვენ ავამაგრებთ იმუნობიოლოგიურ აქტივობას, ზოგადად იმუნიტეტს და არ არსებობს მედიკამენტი, რომელიც იწვევს იმუნიტეტის ამაღლებას, თქვენ ბევრ მედიკამენტს შემოგთავაზებენ, ესეთი მედიკამენტები ჯერ კაცობრიობას არ გამოუგონებია, ამიტომ მირჩევნია და სწორად მომზადებული საკვებით ის ინგრედიენტები და ის კონკრეტული მაკრო და მიკრონუტრიენტები მივაწოდოთ ბავშვებს. ეხლა რაც შეეხება, სულ არ აქვს საუბარი, რომ ოფლიანობა, ღამე ოფლიანდებიან, მერე ხშირად უცვლი ძილში, დაახლოებით 10 ადამიანი ერთად წერს ამას. თქონდეს ეს ოფლიანობა არ არის დაკავშირებული არანაირ პრობლემასთან, განსაკუთრებით ადრეული ასაკის ბავშვებზეა საუბარი. აი აქ იგივე წერია ტერფის ულცივი აქვს, ჰემოგლობინის სხვა ანადგილე კარგი აქვს ეს და განსაკუთრებით ადრეული ასაკის ბავშვებში თუ რამე სხვა პათოლოგია არ არის გამოვლენილი და პრაქტიკულად ეს პათოლოგიები თითზე ჩამოსათვლელია, ოფლიანობა, ცივი კიდურები არ ნიშნავს პრობლემას. არანაირ პრობლემას, ეს არის პრაქტიკულად ნერვული სისტემის, ანუ ვაგოტონიური ტიპი, ბავშვებს აქვს როგორც ვაგოტონიური, ისე სიმპათიკოტონიური ტიპი, ხო? და შესაბამისად ვაგოტონიური ტიპის სიჭარბის დროს შეიძლება იყოს ოფლიანობა, შეიძლება იყოს ადვილად დაღლილობა, შეიძლება ზოგ შემთხვევაში უჰაერობა, სხვადასხვა ტიკური ჰიპერკინეზები და ასე შემდეგ. ამიტომ ეს ოფლიანობა განსაკუთრებით ღამის საათებში არ ნიშნავს პრობლემას და აქ არანაირი კვლევები არ არის ჩასატარებელი. ოღონდ ეს არ არის მოზრდილებზე საუბარი, იმიტომ რომ ოფლიანობა დაუშვათ ცხელებასთან ერთად, ან სხვა რაიმე კლინიკურ გამოვლენებასთან ერთად შეიძლება რაღაცა პათოლოგიების ერთ-ერთი გამოვლენაც კი იყოს. აი ბავშვს დაუხვათ 1 წლის და 10 თვის ასაკში ჩაუტარდა აქ წერია აპენდექტომია და ამის შემდეგ არის სულ გაღიზიანებული, ახლა არის 4 წლის და შეიძლება თუ არ იყოს ნარკოზის მიზეზი, ეს საკმაოდ ხშირად ისმის ხოლმე ნარკოზის მიზეზი, ნარკოზის პრობლემა დაახლოებით 48 საათშივე გვარდება, ან ექიმის მიერ, ან თავისთვის გადის და 48 საათის შემდეგ არანაირი დაახლოებით 48-დან 72 საათის შემდეგ ყველანაირი სანარკოზო საშუალება პრაქტიკულად ადამიანის ორგანიზმიდან გამოდის. ბავშვი არის 1 წლის და 3 თვის, ბავშვი არის 1 წლის და 3 თვეა უარს ამბობს ხორცზე, აუცილებელია თუ არა ვიტამინების მიცემა. კი ბატონო, ასეთ შემთხვევაში უნდა განსაზღვროთ თუ ჩვენ გვაქვს რაღაც დაუშვათ გემოგლობინის ან რკინის დეფიციტი ან B12-ის დეფიციტი, სასურველია რომ ერთხელ მაინც სისხლის ანალიზი გააკეთდეს და თუ ფიქრობთ რომ უნდა დავამატოთ სხვადასხვა ბიოლოგიურად აქტიური დანამატების სახით ან პოლივიტამინების სახით, ასე ჯობია უკვე ექიმთან შეთანხმებით დაამატოთ. და არა ისე რომ დაუშვათ ის პირიქით ზედმეტად მივიღოთ, იმიტომ რომ თუ ზედმეტი რაოდენობით ხელოვნურად მივცემთ ვიტამინს, ის მაინც არ შეიცავება და თულად გადალი იქნება ეს თქვენი თანხა იმ ვიტამინში. რაც შეეხება სამი წლის გოგონა არ ჭამს არაფერს, მოსწონს შევეჩნიე კბილების კრაჭუნი, ამაზე ვისაუბროთ, კბილების კრაჭუნი არ არის პრობლემა და არ საჭიროებს არანაირ ჩარევას. აქ იყო ერთი ასეთი კითხვა, რომ ჩემ ორ შვილს გამარჯვებათ იანში ბავშვებმა გადაიტანეს ვირუსი, მსგავსი სიმპტომებით, მაღალი ტემპერატურით და ჰაერის უკმარისობით, შეიძლება ყოფილიყო თუ არა ეს ახალი კორონავირუსი. არ მგონია, იმიტომ რომ ამ ინფექციას ჰაერის უკმარისობა კი არა, პირიქით სუნთქვის უკმარისობა ახასიათებს და სუნთქვის გაძნელება, ამ შემთხვევაში იყო ჩვეულებრივი ვირუსული ინფექციები და როგორც მოგეხსენებათ, საქართველოში პირველი ეპიზოდი, პირველი კორონავირუსული ინფექცია და ლაბორატორიულად დადასტურებული იყო დაახლოებით თებერვლის ბოლოსკენ. ამიტომ არ ამგონია, რომ ამ დროს ყოფილიყო რაიმე კორონავირუსული ინფექცია. ჩემს 1 წლის და 9 თვის ბავშვი რაკიტული იყო, ყიფლიბანდი ჯერ კიდევ გახსნილი აქვს და წლის და 9 თვის ბავშვს შეიძლება ყიფლიბანდი კონდეს ღია. ეს არა, ყიფლიბანდი პრაქტიკულად არსად არ ფასდება ჩვენი ქვეყნის გარდა სამწუხაროდ, ყიფლიბანდის ზომა საერთოდ არ ინიშნება არსად და ეს ჩვენ ზომად მხოლოდ თავის
სფერულობას, ვზომავთ სიმაღლეს და სიგრძეს და ვზომავთ წონას. და სწორედ აქედან այս ანთროპომეტრიულ მონაცემებს ამ მონაცემების მიხედვით ამბობთ, არასოდეს იფლება იზომება, ესე იგი წერს ესეთ რაღაცას, რომ ვასმევ კალცს და რომელიც შეიცავს D ვიტამინსაც ერთად. და მე ჩემი სურვილი იქნება და ჩემი რჩევა იქნება, რომ მიცეთ მხოლოდ D ვიტამინი კალცის გარეშე, იმიტომ რომ აი ამ ზედმეტი კალცით ჩვენ შეიძლება სხვა პრობლემები გამოვიგა და ეგრეთ თირკმელი დავაზიანოთ და ასე შემდეგ, თუ არ არის კალცის ღრმად განსაზღვრული დეფიციტი. კი ბატონო, თუ იყო ჰიპოკალცემია, იყო ჰიპოკალცემიური ტეტანია და ასე შემდეგ, ამ შემთხვევაში ჩვენ შეგვიძლია ჩავთვალოთ კალცი D ვიტამინთან ერთად, მაგრამ კონკრეტულ შემთხვევაში, რასაც თქვენ წერთ, სასურველია რომ ჩართოთ D ვიტამინი. აქ იყო ესეთი ბავშვებს აქ დაუშვათ ღამის ტკივილები, ფეხის ტკივილი და შემდეგ რაღაც და შემდეგ დილით მეტნაკლებად ეს ტკივილები გადის. ესეც შეიძლება იყოს ეგრეთ წოდებული ზდის ტკივილები და ზდის ტკივილების დროსაც როგორც წესი მოწოდებულია D ვიტამინის ზოგ შემთხვევაში საპროფილაქტიკო დოზა ერთი დოზით მეტი, ამ თუ აძლევთ 400, ამ შემთხვევაში შეგვიძლია მივუცეთ 800, თუ აძლევთ 800, ამ შემთხვევაში შეიძლება მივუცეთ 1200 ერთეული და სწორედ აი მე ამ კომპანიის D ვიტამინს ვიყენებ და წვეთების მიხედვით ეს სწორედ შეგიძლიათ დამართოთ. 2 წლის და ნახევრის ბავშვს აქვს მონონუკლეოზი ანალიზის დადასტურებით, ერთი კვირა ჩავითარეთ ანტიბიოტიკით მკურნალობდა ყელის და კისრის არეში ჯირკვლები დაუცხრა, რამდენად საშიშია ეს ვირუსი. რა თქმა უნდა, ეს ვირუსი არ არის საშიში, თქვენ ზოგ შემთხვევაში ანტიბიოტიკია მონდროს სტატისტიკურად დაახლოებით 50-60% შემთხვევაში, ზოგ შემთხვევაში პრაქტიკულად ტყუილადაც ირთვება, ხო, როგორც მოგეწონებათ, იმიტომ რომ საკმაოდ ხშირად დიფერენციაცია საკმაოდ ძნელია მონონუკლეოზისა სხვა ბაქტერიულ ანგინარებით და ლაბორატორიული მონაცემებით სისხლის თავიდან შეიძლება ბაქტერიულ ანგინასაც გავდეს და სწორედ ამიტომ ზოგ შემთხვევაში ასილინის პრეპარატზე ახლა სულ საუბარი რომ მონონუკლეოზის დროს არ შეიძლება და რაღაც სამყაროს კატასტროფა გონიათ. და ამოქსიცილინის პრეპარატი ჩვენ შეიძლება პირიქით ზოგ შემთხვევაში მონონუკლეოზის ეგრეთ წოდებული ტესტიც კი გავაკეთოთ. ტესტი ნიშნავს იმას, რომ გამოაყაროს ან ზოგ შემთხვევაში ცხელება მონახარი და ლიმფური ჯირკვლების გადიდება შეიძლება ასოცირებული იყოს სწორედ ამ ამოქსიცილინის ჯგუფის ანტიბიოტიკს და ეს არ არის სამყაროს დასასრული, მოხსნით ანტიბიოტიკს და ზოგ შემთხვევაში სიმპტომურ მკურნალობას გააგრძელებთ. რა თქმა უნდა, მონონუკლეოზი არ არის საშიში, მონონუკლეოზი პრაქტიკულად მოსახლეობის უმრავლესობას გადააქვს, ზოგს ასიმპტომური ფორმით, ზოგს კლინიკურად გამოვლენილი ფორმებით, ან ზოგ შემთხვევაში მძიმედ, მაგრამ ყველა პრაქტიკულად გადაიტანს და ამიტომ სასურველია თუ მძიმედ მიდის და ქრონიკული მონონუკლეოზი რო თავიდან ავიცილოთ ან მის მიმდინარეობას მისი ანალიზების სპეციფიური ანალიზების კვლევა. ეპშტეინ-ბარის ვირუს კაფსულარული ემიჯი და ებნა. თემური ექიმო გამარჯობათ, მაინტერესებს ჩემ პატარა ჰემოგიუმის გამო 6-დან 1 წლამდე ვასმევდი დიდერალს. დიდერალი არის პროპრანოლოლი, დოზირები და შემდეგ ნელ-ნელა მცირე დოზებით შევწყვეტეთ. ეხლა ვაკვირდებით 4 თვეა. მაინტერესებს როცა გარედან უკვე მოშორებული აქვს კოაგულაციის გზით, როგორც ვიცი, აქვს აზრი მაინც ზედაპირულად რამე წაუსვათ თუ არა. რახან კანქვეშ აქვს და შესამჩნევა თვალსა და ცხვირს შორისა. თუ გააჩნია ახლა თუ კანქვეშ არის, კანქვეშ შესაბამისად კოაგულაციას აზრი აღარ იქნება, თუ კანქვეშ არის, თქვენ 6-დან 1 წლამდე ვერ გავიგე, 6-დან 1 წლამდე, 6 თვიდან შეგიძლიათ ეს თვეებით შევწყვეტეთ. თუ შეწყვეტილი გაქვს ეს პროპრანოლოლი, თქვენ შეგიძლიათ დაახლოებით 2 თვეც კიდე გააგრძელოთ. დოზა არის 1.7 მილიგრამი კილოგრამზე, ორჯერადად გადანაწილებული. და თუ კანქვეშ არის, მას კოაგულაციას აზრი არ ექნება. და თუ არის კოსმეტიკური დეფექტი, უკვე შეგიძლიათ სხვა პლასტიკურ ქირურგს მიმართოთ და პლასტიკურად გაუკეთოთ უკვე მოზრდილ ასაკშია საუბარი. ჯერ თავი დაანებეთ 5 წლამდე, როგორც წესი ჰემოგლობინების უმეტესობა პრაქტიკულად უკვალოდ გადის. ბატონო თემურ, რამდენ ხანში ერთხელ უნდა მივცეთ ხოლმე კალცი? მე როგორც მოგახსენეთ, კალცი პრაქტიკულად არ ნიშნავ, იმიტომ რომ არ არის მოწოდებული, თუ არა გვაქვს ჰიპოკალცემია, ჰიპოკალცემური ტეტანია და კალცი ორგანიზმი თვითონ არეგულირებს, იმიტომ რომ ჩვენ პრაქტიკულად ბავშვებს ვაძლევთ ხაჭოს, ვაძლევთ რძისპებს, ვაძლევთ დაუშვათ ცხოველურ საკვებს და ცხოველური საკვების რძის პროდუქტები არის სწორედ ამ კალცის ერთ-ერთი მთავარი წყარო. D ვიტამინის და ომეგა-3-ის მიცემა თუ შეიძლება ერთად, 5-დან D ვიტამინი კი ბატონო შეგიძლიათ ერთად მიცეთ, როგორც D ვიტამინი, ისე ომეგა-3, თუმცა მე ომეგა-3-ის
გირჩევდით, რომ ერთი თევზი აჭამოთ თვის განმავლობაში. ეს თევზი სწორად იყოს თერმული მოხარშული და იყოს შედარებით ბიოლოგიურად სუფთა და ბიოლოგიური პროდუქტი, ჯობია ასეთი სახით, ანუ მივაწოდოთ ომეგა-3 ვიდრე სხვადასხვა ბიოლოგიურად აქტიური დანამატები. 12 წლის ბიჭს სეზონური გრიპით სიცხე 37 და უკვე 3 კვირა რა გავაკეთო. 37 და 3 როგორც წესი გრიპის გადატანის და სეზონური გრიპის გადატანის შემდეგ შეიძლება იყოს ნორმაც, ეს არ ნიშნავს რაიმე პრობლემას, როგორც წესი ნორმალურ ტემპერატურად ითვლება, განსაკუთრებით ეს არის პრებუბერტატი და ასაკის მატებასთან ერთად და შესაბამისად ვირუსის ბოლომდე გავლასთან ერთად, როცა დაახლოებით თვე-თვენახევარი ჭირდება ხოლმე, ასიმპტომურად ალბათ თავისით გავუვლის. აქ ერთი პაციენტი არის 4 წლის არის ჩემი გოგო, წინ რამდენჯერმე ღამეტირილით გაიღვეძა და დავიწყე ესპუმიზანი და მეზინფორტე, ანუ ანუ აქ არის ფერმენტული პრეპარატი და ანუ ანტიკოლიკური საშუალება, ანუ ეგრეთ წოდებული და ესპუმიზანი და ამის შემდეგ უფრო გაუვარა, კი ბატონო, მაგრამ ფერმენტული პრეპარატი როგორც წესი არ არის სასურველი ჩართად, ფერმენტული პრეპარატი განსაკუთრებით პანკრეატინის ნიშნავთ ბავშვებში სხვადასხვა ერთადერთი დაავადების დროს ეს არის პანკრეატის ცისტობილი ფიბროზი, ექიმთან მკაცრად განსაზღვრის და მკაცრად შეთანხმების დროს და სხვა შემთხვევაში ფერმენტული პრეპარატები იმისაც რომ არის მაღალი რისკი მეორადი კოლონოპათიის განვითარებისა, როგორც წესი არ არის მოწოდებული. ფერმენტულ პრეპარატებს ჩვენ ნიშნავთ პანკრეასის ბავშვებში არის საუბარი პანკრეასის ეგზოკრინული ფუნქციის უკმარისობის დროს და არა ენდოკრინული ფუნქციის უკმარისობის დროს. ამიტომ მე არ გირჩევთ, რომ ფერმენტული პრეპარატები ესე ხელაღებით განსაკუთრებით ექიმთან შეთანხმების გარეშე დანიშნოთ. ეს ძირითადად რა კორონავირუსის დროს რა რეკომენდაციას და რა ეტაპზე რა საკვებს გვაძლევთ, რა თქმა უნდა, მე ეს მოგახსენებთ. ყოველდღიურად ბალანსირებული კვება, გამარჯობათ, შეკითხვა მაქვს, ერთი თვის და თვენახევრის გოგოს აქვს პარკურსაშუა ზრდის დეფექტი 4 მმ, ფიზიკურად ეს არაფერში არ გამოიხატება და მაინტერესებს კორონავირუსი რამდენად სარისკოა და როგორ გაუძლიერო იმუნიტეტი, რა თქმა უნდა, არ არის ამ შემთხვევაში არანაირი რისკი თქვენთან კორონავირუსზე და 4 მმ პარკურსაშუა ზრდის დეფექტი ალბათ კომპენსირებულია, ის საჭიროებს ალბათ 6 თვეში ან 1 წლის შემდეგ გადამეორებას და ალბათ ესაც ალბათ უფრო დიდი ალბათობით ესეც ალბათ ნელ-ნელა გადაუვლის. 7 თვის ასაკის ბავშვის ყოველდღიური კვების რაციონში ხორცი ყოველდღე აუცილებელი თუ არა და შეიძლება მიცე ხბოს ხორცი თუ აუცილებელია ფრინველის ხორცის კვერცხი ბოსტნეულის უშ რა თქმა უნდა შეიძლება ხბოს ხორცი აი ეს მე სულ ეს კითხვა მაქვს ეს ჩემი შეხედულება ყოველთვის ასე იყო ხბოს ხორცს ნუ მიცემთ ბავშვს ხბოს ნუ ეგრეთ ნუ მოკლავთ და ნუ დაკლავთ იმიტომ რომ ხბო უნდა გაიზარდოს და უნდა და მე რეჯობ იმიტომ რომ არც ერთ ქვეყანაში ხბოს ესე უმოწყალოდ ხბოს არ კლავენ და ის არაფრის მომწემი არ არის ეს ხორცი თქვენთვის გარდა იმისა რომ მას აქ მოზრდილებისთვის უფრო ადვილად იყენებენ უფრო კარგი გემოვნური თვისება აქვს უფრო ადვილად იწვება დაუშვათ გრილზე და ასე შემდეგ მეტი მას არაფერი ღირებულება და მას არაფერი საკვები ღირებულება არ გააჩნია გარდა იმისა რომ ჩვენ ხბოს ვსპობთ და როგორც მოგეხსენებათ ბოლო პერიოდში არის საქონლის ხორცის დეფიციტი. ამიტომ ჯობია მივცეთ დასული საქონლის ხორცი, მივცეთ ფრინველის ხორცი, მიწურდღლის ხორცი და არა ხბოს ხორცი. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, მას არ აქვს არანაირი განსაკუთრებული ისეთი ინგრედიენტები, რომელიც არ აქვს და უფრო კარგად არ აქვს ჩვეულებრივ საქონლის ხორცს. ჩემი სურვილი იქნება და ჩემი მოწოდებაც იქნება, რომ ნუ გავწყვეტავთ პატარა ხბოებს. ესე ჩართოს სახით. იმიტომ რომ მას არანაირი კვებითი ღირებულება არ გააჩნია. აი ეს მოკლედ დიდი მადლობა კიდევ ერთხელ კომპანია ArtPharmas და ჩვენი ექიმების ერთ-ერთი დანიშნულებაც არის ის, რომ მაქსიმალურად ხელი შეუწყოთ ისეთ რომელიც არის ჩვენ ბაზარზე და ისეთ ეროვნულ კომპანიას, რომელიც თავის მედიკამენტებს არც თუ ისე საკმაოდ ძვირ ფასებში გთავაზობენ ჩვენ ფარმაცევტულ ბაზარზე. და მადლობა თქვენ და ჩვენი მთავარი მოვალე ჩვენ თვითონმა ჩვენთაგანმა მეც თქვენთან ერთად დროულად უნდა დავამარცხოთ კორონავირუსული ინფექცია და მე ვიმედოვნებ და მე წამს რომ კორონავირუსული ინფექცია დროულად დამარცხდება ჩვენი ერთმანეთთან გვერდით დგომით, ჩვენი არა პანიკით, არა პანიკას ახოლით ჩვენი ამ სოციალური მიზგებლობით როგორც თვითონ ჩემი ისე
თქვენი თითოეული ცოტა უნდა გავიჭიროთ, დავიცვათ უნდა მაქსიმალური რეკომენდაციები, ის ჩვენი სოციალური დისტანცირება და აი ამ სწორედ ამ ჩვენი მაღალი საზოგადოებრივი თვითშეგნებით, მაღალი სოციალური პასუხისმგებლობით დროულად მალე დავამოწმოთ კორონავირუსს და კორონავირუსი აუცილებლად დამარცხდება. მადლობთ ყურადღებისათვის.